არსებობს შურისძიება, რომელსაც წლები სჭირდება. და არსებობს შურისძიება, რომელსაც მილიონობით დოლარით დამსხეული ძრავები და 7 ლიტრიანი ვირვა სჭირდება. ეს არის ისტორია იმაზე, თუ როგორ იქცა მსოფლიოში უდიდესი ავტოგიგანტის ერთი პატარა იტალიური უარი, რამოდენიმე წლიან ომად. ისტორია, სადაც ნავთობის, სისხლისა და ლითონის ფასად დაიბადა ლეგენდა, რომელმაც ავტოსპორტის ისტორია სამუდამოდ შეცვალა. მოგესალმებით მექანიკაზე. დღეს მოგიყვებით ლეგენდარულ ომზე, ფორდსა და ფერარის შორის. როგორ დაიბადა Ford GT40 და როგორ გადაუარა ამერიკულმა გუნდმა იტალიურ ელეგანტურობას ლე მანის 24 საათიან ჯოჯოხეთზე. 1960-იანი წლების დასაწყისში ჰენრი ფორდ მეორეს სურდა, ფორდის იმიჯი შეეცვალა. იმ პერიოდში ფორდი აღიქმებოდა როგორც საოჯახო მოსაწყენი მანქანების მწარმოებელი ბრენდი. ახალგაზრდა თაობას კი სისწრაფე და ვნება აინტერესებდა. ამ დროს ფერარი ავტოსპორტში, განსაკუთრებით ლე მანის 24 საათიან რბოლებში, აბსოლუტური დომინანტი იყო, თუმცა ფინანსურად უჭირდა. 1963 წელს ჰენრი ფორდმა ენცო ფერარის შეთავაზება გაუკეთა. მას სურდა, რომ ფერარი ფორდის საკუთრებაში გადასულიყო. თვეების განმავლობაში მიდიოდა მოლაპარაკებები. ფორდმა მილიონობით დოლარი დახარჯა აუდიტსა და იურისტებში. შეთანხმება თითქმის მიღწეული იყო, მაგრამ ხელმოწერისას ენცო ფერარიმ ხელშეკრულებაში ერთი პატარა პუნქტი აღმოაჩინა, რაც გულისხმობდა, რომ ავტოსპორტის ბიუჯეტს და სარბოლო გუნდს საბოლოოდ მაინც ფორდი გააკონტროლებდა. ენცო ცნობილი იყო თავისი უმართავი ფეთქებადი ხასიათით. მან ხელშეკრულებაზე ხელი არ მოაწერა, ფორდის წარმომადგენლები გამოლანძრა და მოლაპარაკებები იქვე შეწყვიტა. მალევე კი ფერარის წილი იტალიურ Fiat-ს მიხვდა. ჰენრი ფორდ მეორე წოფებს კრიდა. მან თავის ინჟინრებსა და მენეჯერებს მოკლე და კონკრეტული ბრძანება მისცა. დაახარჯეთ რამდენიც გინდათ, ოღონდ შექმენით მანქანა, რომელიც ლე მანზე ფერარს გაანადგურებს. ამ დროს ფორდს სარბოლო ავტომობილის აწყობის გამოცდილება არ ჰქონდა, ამიტომ ბრიტანულ ლოლა ქარსთან ითანამშრომლა.